ეს თქვათ პატარა სკამი, ხის სკამი იყო თუ რაც იყო, ეჭირა არა მამაოს, არამედ ეჭირა ერთ-ერთ წევრს აი ამ თქვათ საპირისპირო აქციის, ანუ ვინც ეწინააღმდეგებოდა იდენტობის აქციას და მამაომ უბრალოდ გამოართვა, რათა რამე არ მომხდარიყო და აპირებდა, ამჩი სადღაც ალბათ გადატანა სამყოფს. მოხდა. ავტობუს ქვები დაუშინეს და მძღოლისთვის ფიზიკური შეურაცხყოფის მიღენებას ცდილობდნენ. სიტუაციის განმუხტვა საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა შეძლეს.